ეს შეხვედრა ემსახურებოდა დიპლომატიური კორპუსის ინფორმირებას ტატონაშვილი 82 ეს სიასთან დაკავშირებით. მე მათ დეტალურად განუმარტე ის კრიტერიუმები, რის საფუძველზეც მოხდა ამ სიის ფორმირება. მათ კიდევ ერთხელ შევახსენ ევროპარლამენტის რეზოლუცია, სადაც მკაფიოდ არის საუბარი იმაზე, რომ ევროკავშირმა და ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა უნდა მიიღონ შესაბამისი სანქციები ამ სიასთან დაკავშირებულ საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს საერთაშორისო თანამეგობრობის ინფორმირება იმისთვის, რომ იმპერიების მიმართ, რომელთაც ჩადენილი აქვს დანაშაული ოკუპირებულ ტერიტორიაზე, შემოღებული იქნა შემგვდავი ზომები, რომ დადგეს შესაბამისი შედეგი. რა თქმა უნდა, რაც განსაზღვრული არის, გადაადგილების შეზღუდვა, სავიზო შეზღუდვები, ასევე შეზღუდვები მათ ქონებასთან დაკავშირებით, ყველა ის შეზღუდვა, რასაც ითვალისწინებს მსგავსი სახის სანქციები, ბუნებრივია, ეს იქნება ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობასთან ურთიერთობის ძირითადი.